მოგესალმებით მე-11 კლასელებო, მე მეგიტ ალახაძე ვარ, გეოგრაფიის მასწავლებელი, ვაგრძელებ გლობალური პრობლემების გეოგრაფიის საკითხების განხილვას და დღეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ ისევ და ისევ, რა თქმა უნდა, დემოგრაფიულ პრობლემებთან დაკავშირებით და უნდა განვიხილოთ თუ რა არის დემოგრაფიული ოპტიმუმი და დემოგრაფიული პოლიტიკა, რომელიც თქვენთვის უკვე სავარაუდოდ ნაცნობ საკითხს წარმოადგენს. თუმცა უპრიანი იქნება გავიხსენოთ თუ რაზე ვისაუბრეთ ჩვენ წინა გაკვეთილზე, ჩვენ ვისაუბრეთ საერთოდ მოსახლეობის დინამიკის შესახებ, განვიხილეთ მეტნაკლებად რა მიმართულებებს და რა პრობლემებს აერთიანებს დემოგრაფიული, გლობალური დემოგრაფიული პრობლემები და ასევე განვიხილეთ სხვადასხვა სახის რესურსები, რომელიც თქვენ სავარაუდოდ და დიდი იმედს ვიტოვებ, რომ დაგეხმარათ, რომ უკეთესად აღგექვათ და გესაუბრათ და გაგეანალიზებინათ სწორედ ეს საკითხი. რაც შეეხება დღევანდელ ჩვენ საკითხს, კიდევ ერთხელ გავუმეორდები, ეს გახლავთ დემოგრაფიული ოპტიმუმი და დემოგრაფიული პოლიტიკა, იმისათვის, რომ უფრო თვალნათლივ და თვალსაჩინოდ შევისწავლოთ ეს საკითხი, ძალიან მნიშვნელოვანია გავიხსენოთ ისეთი მნიშვნელოვანი საკითხი, ასევე როგორიც გახლავთ კვლავწარმოება, იგივე აღწარმოება. ეს უკვე თქვენ შესწავლილი გაქვთ ეს საკითხი, მაგრამ შეგახსენებთ, ეს გახლავთ თაობათა ცვლის პროცესი, როდესაც თაობები იცვლება გარკვეულ პერიოდში, რა თქმა უნდა, და ასეთ დროს ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება სწორედ კვლავწარმოების ტიპებს. მოდით გავიხსენოთ, რომელი კვლავწარმოების ტიპები არსებობს. ეს გახლავთ მარტივი კვლავწარმოება, იგივე მარტივი აღწარმოება, რა თქმა უნდა, გვაქვს გაფართოებული და გვაქვს შეზღუდული. მარტივი აღწარმოების დროს იმაზე ოდნავ მეტი ადამიანი იბადება, ვიდრე კვდება, ასეთ შემთხვევაში ბუნებრივი მატება ძალიან უმნიშვნელოვანია, შეიძლება სტაბილურიც იყოს, ხოლო გაფართოებული აღწარმოების დროს ხვდებით კიდეც, რომ ბუნებრივი მატების მაღალ კოეფიციენტს აქვს ადგილი, მაღალია ბუნებრივი მატება, ასე დროს შობადობის მაჩვენებელი, შობადობის კოეფიციენტი ძალიან მაღალია, რა თქმა უნდა, მოკვდაობის კოეფიციენტთან მიმართებაში, ანუ სხვაობაც უფრო მეტად ბევრია. აი სწორედ გაფართოებული აღწარმოება ძალიან მნიშვნელოვანი იყო მე-20 საუკუნის მეორე ნახევრისათვის, როდესაც კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ლათინური ამერიკის, აფრიკის და აზიის ქვეყნებში სწორედ ძალიან მაღალი მაჩვენებელი იყო ბუნებრივი მატების, რამაც თქვენ უკვე მოგეხსენებათ ხატოვნად, რომ თქვათ გამოიწვია დემოგრაფიული აფეთქება. ეს იმისათვის, რომ მე თქვენთვის შემეხსენებინა ეს მნიშვნელოვანი საკითხი, რასაც რა თქმა უნდა აუცილებლად ებმის ასევე ისეთი საკითხი, როგორიც არის მოსახლეობის სქესობრივ ასაკობრივი სტრუქტურა. აი მოდით ახლა ჩვენ ეს განვიხილოთ უკვე დემოგრაფიული პრობლემების ჭრილში, გლობალური დემოგრაფიული პრობლემების ჭრილში და რატომ მიიჩნევა სქესობრივ ასაკობრივი სტრუქტურა ერთ-ერთ მნიშვნელოვან პრობლემურ საკითხად. საერთოდ სქესობრივ ასაკობრივი სტრუქტურა მოგეხსენებათ, ეს არის ერთგვარი პროპორცია ქალსა და მამაკაცს შორის და ძალიან განსხვავებულია სქესობრივი ასაკობრივი სტრუქტურა ქვეყნებში. რა თქმა უნდა, ქვეყნებში განვითარების დონის მიხედვით ეს შეიძლება იყოს თავისთავად როგორც განვითარებული, ასევე განვითარებადი ქვეყნები. რატომ გვაქვს ეს კონტრასტები? საერთოდ სქესობრივი ასაკობრივი სტრუქტურის ჩამოყალიბებაში რამდენიმე ფაქტორი მონაწილეობს. მოდით ჩვენ უშუალოდ შევეხოთ მნიშვნელოვან მოდით ვიტყოდი ესე ყველაზე მნიშვნელოვან ფაქტორს და პირველი გახლავთ ის, რომ ზოგადად მსოფლიოში უფრო მეტი მამაკაცი იბადება ვიდრე ქალი და მეორე, საერთო ჯამში ქალები უფრო დიდხანს ცოცხლობენ ვიდრე მამაკაცები. რა არის ამ ბუნების ორი კანონის ასევე მთავარი შემქმნელი? რა განაპირობებს სწორედ აი ასეთ გარემოებას, ასეთ სიტუაციას? მოდით მივიდეთ ასევე შემდეგ საკითხამდე, ისევ სქესობრივ ასაკობრივ სტრუქტურაზე თუ ვისაუბრებთ და დავინახავთ შემდეგ რამეს, რომ საერთო ჯამში ყოველთვის უფრო მეტი ბიჭი იბადება და ყოველ დაბადებულ გოგონაზე შეიძლება დაახლოებით მოდიოდეს 104-106 ბიჭი, თუმცა აი 20 წლამდე ასაკობრივ ჯგუფებში, მოსახლეობის ასაკობრივ ჯგუფებში ყოველთვის მამაკაცი აჭარბებს ქალს. აი შემდგომ პერიოდში, სადაც უფრო მეტად ფიქსირდება მამაკაცთა სიკვდილიანობის მაღალი კოეფიციენტი, დაახლოებით 30-40 წლის ასაკობრივ ჯგუფებში თანაფარდობა რაოდენობრივი თვალსაზრისით ქალსა და მამაკაცს შორის უკვე თანაბრდება, მაგრამ ეს მაგალითად განსხვავებულია აფრიკის რეგიონის ქვეყნებისათვის, იქ 20-25 წლის ასაკობრივ ჯგუფში დგება ის სიტუაცია, როცა რაოდენობრივად თანაბრდება ქალისა და მამაკაცის რაოდენობა სქესობრივ ასაკობრივ სტრუქტურაში და სრულიად განსხვავებულ სიტუაციას ვიღებთ აზიის რეგიონის ქვეყნებში. აი მოდით უფრო კონკრეტულად შევეხოთ, იქ რის წინაშე დგას ქვეყნები, რა პრობლემები იჩენს ხოლმე თავს, რაც აი ამ განსხვავებულ სურათს განაპირობებს. პირველ რიგში აუცილებლად ჩვენ უნდა ვთქვათ ტრადიციები, აუცილებლად უნდა ვახსენოთ აზიის ქვეყნების კულტურა,
თავისთავად რელიგიური ფაქტორი, რაც საერთო ჯამში, საერთო ფონზე განაპირობებს მამაკაცების ჭარბ რაოდენობას ქალებთან მიმართებაში და ასევე ისიც უნდა ითქვას, რომ ქალები უფრო მცირე ასაკში, ბავშვობის ასაკიდან საკმაოდ რთულ საქმეში არიან ჩართულები, რაც ასევე ამცირებს მათი სიცოცხლის ხანგრძლივობას და შეიძლება ასევე ვთქვათ, რომ აი აზიის ფონზე 65 მილიონით მეტი მამაკაცია ვიდრე ქალი. სრულიად განსხვავებული სიტუაცია გვაქვს ევროპის ქვეყნებში, მათ შორის არა მარტო ევროპის ყველა იმ განვითარებულ ქვეყნებში, რომელიც თავისი განვითარების მაღალი დონით გამოირჩევა, აქ ჩვეული პრაქტიკაა, როდესაც ქალები რაოდენობრივად აჭარბებენ მამაკაცს. მეს განვიხილე სქესობრივი ასაკობრივი სტრუქტურის ზოგადი მიმართულებები, თუ როგორ არის დღეს ეს მსოფლიოში და რატომ შეიძლება ჩვენ ეს მივიჩნიოთ ერთგვარ დემოგრაფიულ პრობლემად, მაგრამ მოდით ახლა უფრო თვალსაჩინოდ ჩვენ ეს განვიხილოთ სქესობრივ ასაკობრივ პირამიდაზე, მოსახლეობის პირამიდაზე, რომელიც უფრო მეტად ზოგად სურათს გვაძლევს ამა თუ იმ ქვეყნის მოსახლეობის და დემოგრაფიის შესახებ. მე ახლა ეკრანზე გამოვიტან სწორედ ამ სქესობრივ ასაკობრივ პირამიდებს და შეგვიძლია ჩვენ სრულიად კონტრასტული ქვეყნები შევადაროთ ერთმანეთს. ჩვენ ვხედავთ ეკრანზე სენეგალის სქესობრივ ასაკობრივ პირამიდას, ვხედავთ საუდის არაბეთის და ჰოლანდიის, ნიდერლანდების სქესობრივ ასაკობრივ პირამიდას. მოცემული პირამიდები 2019 წლის წლისათვის არის წლის მაჩვენებლებს და შედეგებს წარმოგვიდგენს და თუ ჩვენ შევადარებთ სწორედ ამ პირამიდას, ვხედავთ სრულიად განსხვავებულ სურათს მოსახლეობის თვალსაზრისით. პირველი სენეგალის შემთხვევაში, გამომდინარე იქიდან, რომ მოსახლეობის დინამიკა ძალიან ბუნებრივია და ეს ბუნებრივობა რაში მდგომარეობს, აქ მიგრაციები არ არის იმ დოზით და იმ რაოდენობით და არ შედის აქ მოსახლეობა მიგრაციების თვალსაზრისით იმ რაოდენობით, რომ შეცვალოს სქესობრივ ასაკობრივ სტრუქტურაში რაოდენობა იგივე ქალისა და მამაკაცის. ამიტომ ხედავთ, რომ უფრო მეტად დაწყებული პირამიდის ფუძიდან ყოველ მომდევნო საფეხურზე ეს რაოდენობა შენარჩუნებულია და თითქმის თანაბარია. სრულიად განსხვავებულ სურათს დავინახავთ საუდის არაბეთის შემთხვევაში, ერთგვარ ანომალიურ სიტუაციასთანაც კი გვაქვს საქმე, რადგან ძალიან განსხვავებულია განსაკუთრებით 25 წლის ასაკობრივი ჯგუფის შემდეგ თანაფარდობა რაოდენობრივი თვალსაზრისით ქალსა და მამაკაცს შორის და ვხედავთ, რომ საკმაოდ ჭარბობენ მამაკაცები და სწორედ 25 წლის ასაკობრივი ჯგუფის შემდეგ ყოველი ასაკობრივ ჯგუფში ქალთა ხვედრითი წილი რაოდენობა ძალიან ჩამორჩება მამაკაცთა ხვედრით წილს, ასევე იგივე ასაკობრივ ჯგუფებში და რაც შეეხება ნიდერლანდების შემთხვევაში 2019 წლის მონაცემებით ვხედავთ ერთ ძალიან საინტერესო რამეს და დავაკვირდეთ ძალიან გთხოვთ ყურადღებით, დავინახავთ, რომ 0-დან 4 წლამდე ასაკობრივი ჯგუფის მოსახლეობის რაოდენობა თითქმის იგივეა, რაც 70-74 წლის ასაკობრივი მოსახლეობის რაოდენობა. აი ამას კი რა თქმა უნდა თავისი მიზეზები აქვს და მე ვარაუდობ, რომ თქვენ უკვე გიწევთ ამ მიზეზებზე ფიქრი, რადგან ეს საკითხები დარწმუნებული ვარ ძალიან კარგად გაქვთ წინა წელს შესწავლილი და დამუშავებული. ეს ზოგადი მიმოხილვა იმისა, თუ როგორ განსხვავდებიან მოსახლეობის სურათის თვალსაზრისით ქვეყნები და არანაკლებ საინტერესოა ასევე განვიხილოთ მოსახლეობის საშუალო ასაკი, როგორ არის ეს რეგიონების მიხედვით, როგორ არის თუნდაც კონკრეტული ქვეყნების მიხედვით. ამისთვის ძალიან კარგი იქნება, მე თქვენ ახლა ეკრანზე ასევე გაჩვენებთ რუკას ანიმაციას, რომელიც გვაძლევს ინფორმაციას 1950 წლიდან არა მარტო დღემდე, ასევე მომავლის პროგნოზით დაახლოებით 2025 წლისათვის როგორ შეიცვლება რეგიონებში მოსახლეობის საშუალო ასაკი. მოგეხსენებათ, ამ პარამეტრს ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება, რადგან სწორედ ამ პარამეტრითაც კი შეგვიძლია ჩვენ დავადგინოთ მეტნაკლებად ამა თუ იმ ქვეყნის განვითარების დონე, რადგან სადაც მაღალია სიცოცხლის ხანგრძლივობა, ეს მიუთითებს ძალიან მაღალი ხარისხის ჯანდაცვაზე, მიუთითებს ძალიან კარგ სოციალურ პირობებზე და პირიქით რაც უფრო დაბალია სიცოცხლის ხანგრძლივობა, ასეთ ქვეყნებში რა თქმა უნდა დარწმუნებულები ვართ ჩვენც, რომ უფრო მეტად დგას ეკონომიკური და სოციალური პრობლემების წინაშე. აი მოდით ახლა ჩვენ ვნახოთ სწორედ ეს ანიმაცია და რა ხდება 1950 წლიდან ყოველ მომდევნო წელზე, თუ თქვენ ყურადღებით დააკვირდებით, განსაკუთრებით უფრო სწრაფი ცვლილებები მოსახლეობის ასაკობრივი, საშუალო ასაკობრივი თვალსაზრისით, საშუალო ასაკის თვალსაზრისით, მკვეთრად შეინიშნება ისევ და ისევ ევროპის რეგიონის ქვეყნებისთვის, ასევე ვხედავთ ჩვენ, რომ უფრო მეტად გამოკვეთილია ისევ ჩრდილოეთ ამერიკის შემთხვევაში ამერიკის შეერთებული შტატები და კანადა, ასევე ავსტრალია და თუ ისევ
დავთავთ დივადებნებთ თვალს, ყველაზე მეტად აი ეს მუქი ფერები, რაც უფრო მაღალ სიცოცხლის საშუალო ასაკზე და მოსახლეობის საშუალო ასაკს მიანიშნებს, უფრო კიდევ მეტად იზრდება ევროპის რეგიონის შემთხვევაში და ჩვენ ამას ვხედავთ კიდეც უფრო მეტად ცენტრალური და სამხრეთ ევროპა, ასევე სამხრეთ აღმოსავლეთ ევროპის შემთხვევაა და მოგეხსენებათ ისიც, რომ მაგალითად ისეთი ქვეყნები ევროპიდან, როგორიც არის ჩეხეთი, როგორიც არის იტალია, საკმაოდ მაღალია ასეთ ქვეყნებში ხანდაზმული მოსახლეობის წილი, ძალიან მოსახლეობაში. იგივე შეიძლება ვთქვათ ასევე იაპონიაში, სადაც ძალიან მაღალია ხანდაზმული ასაკიანი და ისეთი ადამიანების წილი მთლიან მოსახლეობაში. და რა თქმა უნდა 2025 წლისათვის ეს მაჩვენებელი კიდევ უფრო მკვეთრად ისევ და ისევ გავმეორდები, რომ გაზრდილია თვითონ უშუალოდ ევროპის რეგიონისათვის. რაც შეეხება შემდეგ საკითხს, ჩვენ ახლა ვფიქრობ, რომ უნდა გავიხსენოთ ერთი ასევე ძალიან მნიშვნელოვანი რამ და სწორედ ეს რამე გახლავთ დემოგრაფიული გადასვლის ფაზები. მე ასევე თქვენთვის კიდევ ერთხელ იმისთვის, რომ თვალსაჩინოდ იყოს, გამოვიტან ეკრანზე სწორედ აი ამ დემოგრაფიული გადასვლის ფაზებს. გაგახსენებთ დემოგრაფიული ფაზების შესახებ, თუ რას წარმოადგენს. მოგეხსენებათ, რომ ყველა ქვეყანა, რა თქმა უნდა, გადის ამ დემოგრაფიულ გადასვლას, რაც დაკავშირებულია ისეთ მნიშვნელოვან პარამეტრებთან, როგორიც არის შობადობა და მოკვდაობა. და განსხვავებულ კომბინაციებს ვხედავთ თითოეულ დემოგრაფიულ გადასვლის ფაზაში, მაგალითად სრულიად განსხვავებულია პირველი ფაზა მეორესგან, მეორე მესამესგან და მეოთხესგან. ასევე გაგახსენებთ, რომ როგორც განვითარებულმა, ისე განვითარებად ქვეყნებმა ერთდროულად, რა თქმა უნდა, პირველი ფაზიდან დაიწყეს და შემდეგ მათი გზები გაიყო და განსაკუთრებით მინდა გამოვყო მეოთხე ფაზა, სადაც განვითარებული სახელმწიფოები იმყოფებიან და თქვენი ყურადღება მე ბევრს არ ვისაუბრებ აღნიშნული ფაზების შესახებ, რადგან ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ უკვე შესწავლილი მასალაა, მაგრამ თქვენი ყურადღება მინდა მივიქციო მეხუთე ფაზაზე, რაც დღევანდელი თანამედროვე დემოგრაფიული პრობლემებისათვის უმნიშვნელოვანეს მომავლის ფაზას წარმოადგენს, სადაც შეიძლება სცენარი ორი მიმართულებით განვითარდეს და ეს შესაძლოა დაკავშირებული იყოს როგორც მოსახლეობის მატებასთან, ასევე მოსახლეობის შემცირებასთან, მაგრამ აი სწორედ აქ შემოდის ისეთი მნიშვნელოვანი საკითხი, როგორიც გახლავთ, რომელიც ასევე მე დაფაზე მაქვს თქვენთვის დაფიქსირებული, დემოგრაფიული ოპტიმუმი. რა არის დემოგრაფიული ოპტიმუმი? ეს გახლავთ დემოგრაფიული სიტუაციის სტაბილიზაცია, როდესაც ქალი თავისი ფერტილობის პერიოდში სამშვილს იყოლიებს და ეს ერთგვარ სტაბილურობას განაპირობებს მოსახლეობის მატების თვალსაზრისით, მაგრამ რამდენად მიღწევადია სწორედ ეს მდგომარეობა და ეს სტაბილურობა დემოგრაფიაში და ამა თუ იმ ქვეყნის მოსახლეობაში, ეს უკვე ცალკე განხილვის საკითხია და სწორედ ესეც კითხვის ნიშნის ქვეშ შეგვიძლია დავაყენოთ და დავფიქრდეთ სამომავლოდ, როგორი იქნება სწორედ ეს ტენდენციები. ახლა რაც შეეხება ისეთ მნიშვნელოვან საკითხს, როგორიც გახლავთ დემოგრაფიული პოლიტიკა, მოდით მე ახლა თქვენთვის სწორედ აი ამ ფოტოს გამოვიტან ეკრანზე. აი აქ ჩვენ ვხედავთ დემოგრაფიული პოლიტიკის ერთ-ერთ სახეს. ეს გახლავთ იმ ღონისძიებების ერთობლიობა, რომელსაც ქვეყანა იყენებს იმ შემთხვევებში, როდესაც მას სურს, რომ შეაჩეროს ან ჭარბი მოსახლეობის თვალსაზრისით გაზრდილი რაოდენობა მოსახლეობისა, ბუნებრივი მატება უფრო შეანელოს და შეაჩეროს, ან პირიქით ხელი შეუწყოს და მასტიმულირებელი პოლიტიკა განახორციელოს, რათა ქვეყანაში მოსახლეობა მოიმატოს. საერთოდ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ პირველად საფრანგეთი იყო, ვინც კომპლექსური დემოგრაფიული პოლიტიკა გამოიყენა და ჩინეთის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ადგილი ჰქონდა შემზღუდველ დემოგრაფიულ პოლიტიკას. საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში ერთშვილიანობის პოლიტიკა იყო, რაც ქვეყანამ საკმაოდ წარმატებით განახორციელა და უპირატესობა ენიჭებოდა იმ მოქალაქეებს, ვინც ზედმიწევნით ასრულებდა სწორედ ქვეყნის მიერ დაწესებულ წესებს და რაც შეეხება მეორე ასევე აზიის ქვეყანას, როგორიც გახლავთ ინდოეთი, აქ უფრო მოკრძალებული სახის აღმოჩნდა დემოგრაფიული პოლიტიკა, არც თუ ისეთი სახარბიელო შედეგებით თუ შევადარებთ ჩინეთს, თუმცა ჩინეთში არსებულმა სიტუაციამ დემოგრაფიულ პოლიტიკასთან დაკავშირებულმა აი ამ წესებმა სამომავლოდ მაინც გარკვეული პრობლემები შეუქმნა ქვეყანაში სქესობრივ ასაკობრივი სტრუქტურის თვალსაზრისით და საერთოდ სამომავლოდ რა შედეგების წინაშე შეიძლება დადგეს ქვეყანა. და ბოლოს მე მინდა რომ რამდენიმე სიტყვით ასევე
საერთო ჯამში შევეხო, რომ დემოგრაფიული პოლიტიკა ასევე განსხვავებულია კიდევ ერთხელ ვიმეორებ, განვითარებული და განვითარებადი ქვეყნებისათვის. აფრიკის რეგიონში კიდევ უფრო რთულად დგას დემოგრაფიული პოლიტიკის საკითხი, თუმცა მაინც მეტნაკლებად ყველა ქვეყანა თავისი დემოგრაფიული პრობლემებიდან გამომდინარე ცდილობს შეიმუშაოს ამ ღონისძიებების კომპლექსი, რომლითაც იმუშავებს დემოგრაფიული პოლიტიკის მიმართულებით. თქვენ შეგიძლიათ გაიხსენოთ საქართველოს შემთხვევაში საერთოდ გვაქვს თუ არა დემოგრაფიული პოლიტიკა და რა სახის ან რა ღონისძიებებს ატარებს ქვეყანა ამ მიმართულებით და ამით ერთგვარი კავშირებიც კი შეგიძლიათ დაინახოთ არა მარტო მსოფლიოში, საქართველოშიც რა ტიპის დემოგრაფიული პრობლემები არის და რა ტიპის დემოგრაფიული პრობლემების წინაშე ვდგავართ. მოდით ახლა შევაჯამოთ გაკვეთილი, ვისაუბრებთ დემოგრაფიულ პოლიტიკაზე, ვისაუბრებთ დემოგრაფიულ სტაბილიზაციაზე, ანუ დემოგრაფიულ ოპტიმუმზე, განვიხილეთ მთავარი პარამეტრები სქესობრივი ასაკობრივი სტრუქტურის და მასთან არსებული პრობლემები და რა თქმა უნდა მსოფლიოში როგორი შეიძლება იყოს მოსახლეობის საშუალო ასე კი რეგიონების მიხედვით. მე ახლა თქვენ დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.